თქვენ იმყოფებით სიუსამზარეულოში და დღეს მოვამზადოთ ჩაქაფული. მინდოდა რაღაც ახალი და შესაბამისად ვცადე ჩაქაფული წიწმატით, ანუ დავუმატე წიწმატი და ძალიან არ მომეწონა. მაგრამ კარგია რომ ახლა ვცადე და მივხვდი რომ მეორედ ეს აღარ უნდა გავაკეთო, ძალიან სიმწარისკენ წაიყვანა ჩემი მომზადებული საჭმელი და მოკლედ მეორედ აღარ გავიმეორებ მსგავს. დავუმატე ახალი ნიორი, ძალიან ბევრი მწვანილი, რასაკვირველია. და ფენა-ფენა დავალაგე ეს ყველაფერი ძალიან დიდ ქვაბში. პირველი ფენა ხახვია და შემდეგ უკვე ფენა-ფენა წავიდა ყველაფერი. დავუმატე ცოტაოდენი კარაქი იმისთვის, რომ მეტად ცხიმიანი ყოფილიყო საჭმელი და შემოვდგი გაზ-კურაზე. დავუმატე რასაკვირველია ღვინო და დაახლოებით ერთ საათში მივიღე აი ასეთი გემრიელობა.